თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში 30 აპრილიდან 5 მაისის ჩათვლით ვოკალისტთა პირველი საერთაშორისო კონკურსი ოპერა „ქრაუნი“ ჩატარდება. საკითხთან დაკავშირებით ოპერის თეატრში დღეს პრესკონფერენცია გაიმართა. კონკურსში მსოფლიოს 20 სხვადასხვა ქვეყნის 50 ახალგაზრდა მომღერალი ჩაერთვება. ვოკალისტებს საოპერო ვარსკვლავებითა და საოპერო თეატრების ხელმძღვანელებით დაკომპლექტებული საერთაშორისო ჟიური შეაფასებს, რომლის თავმჯდომარეც თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბადრი მაისურაძე იქნება. კონკურსი პროექტ „ჩეკინ ჯორჯიას“ ფარგლებში გაიმართება. ეს არის უნიკალური შანსი ახალგაზრდა მომღერლებისთვის, რომ საკუთარი თავი სწორედ აი ასეთი ცნობილი საოპერო თეატრების პირველი პირების წინაშე წარმოაჩინონ. მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ორგანიზატორებს, წარმატებები უსურვოთ. ეს მოვლენა ჩაიწერება ლამაზი ოქროს ასოებით ისტორიაში დამერწმუნეთ, რადგან არის განსაკუთრებული მოვლენა და სწორედ ეს ის ნაბიჯია, კიდევ ერთი ნაბიჯია იმისკენ, საერთოდ მიისწრაფი საქართველოს და კონკრეტულად თეატრი, რომ ფეხი მოვიკიდოთ იმ სოფლიოს დიდი თეატრების ოჯახში.